უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი ამერიკის შეერთებულ შტატებში იმყოფება და მონაწილეობას მიიღებს გაეროს გენერალური ასამბლეის ღონისძიებებში, ასევე შეხვდება ამერიკელ ოფიციალურ პირებს. ამის შესახებ მან სოციალურ ქსელში დაწერა. ზელენსკიმ თავდაპირველად მოინახულა უკრაინელი სამხედროები, რომლებიც რეაბილიტაციასა და მკურნალობას ნიუ-იორკის საავადმყოფოში გადიან. უკრაინის პრეზიდენტი გაეროს გენერალური ასამბლეის გარდა მდგრადი განვითარების მიზნების სამიც და უშიშროების საბჭოშიც მიიღებს მონაწილეობას. მნიშვნელოვანი ორმხრივი შეხვედრები უკვე დაიგეგმა. სახელმწიფოს ტერიტორიული მთლიანობა არის ყველა ძირითადი საერთაშორისო დოკუმენტის, განსაკუთრებით გაეროს წესდების მთავარი პრინციპი. ჩვენ უნდა დავუბრუნოთ მასის ძალა, რაც რუსეთის შემოჭრის შედეგად განადგურდა და უნდა გავუზარდოთ გაეროს უნარი, შეაჩეროს და აღკვეთოს აგრესია. უკრაინა ამასთან დაკავშირებით მკაფიო წინადადებას შესთავაზებს გაეროს წევრებს, წერს უკრაინის პრეზიდენტი საკუთარ გვერდზე. როგორც მედიისთვისაა ცნობილი, ვაშინგტონში ზელენსკი მოლაპარაკებებს გამართავს ამერიკის პრეზიდენტთან ჯო ბაიდენთან, კონგრესის პალატებისა და პარტიების ლიდერებთან, სამხედრო ხელმძღვანელობასთან, ჟურნალისტებთან და საზოგადოებასთან. მადლობა ყველას, რა თქმა უნდა, ყველა ჩვენ ჯარისკაცს, მათ ნათესავებს, მე ვხედავ მათ ცოლებს, დებს, ძმებს, დიდი მადლობა თანამშრომლებს. მადლობა ამისთვის. ეს შესაძლებლობა ეხება მხოლოდ ერთ ოცნებას, იცხოვროთ და დაბრუნდეთ სახლში. დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა ჩვენი სიტყვა, ყველა ჩვენი გზავნილი გაიგონ ჩვენმა პარტნიორებმა. თუ გაეროში არის ადგილი რუსი ტერორისტებისთვის, მე ვფიქრობ, რომ ეს საკითხი არა მე, არამედ გაეროს ყველა წევრს ეხება.